წმინდა გიორგიმ დაგანათლა მთავარსარდლობა და ქრისტეს რწმენით აგიძგერა მამაცი გული. შაჰის ლომებსაც შეებრძოლე ორლესულ ხანჯლით და მთელ სამყაროს დაანახე მებრძოლის სული. ხუთი მეომრით შეიჭერი სპარსთა ლაშქარში, მათი მხედრობა გააოცეთ რაშების ქროლით, შუბით განგმირეთ შაჰის მთელი მთავარსარდლობა და სამშვიდობოს გამოხვედით გმირული ბრძოლით. მარტყოფის ველზე ჩაუდექი ქართველ მეომრებს, საქართველოში მტერს შემოჭრა არ შეარჩინეთ და როგორც ზვავმა დაუნდობლად გადაუარეთ, მარტყოფის ომით საქართველო გადაარჩინეთ. შვილი მოგიკლეს, მაგრამ მაინც ვერ დაგაჩოქეს. ხმალი ქარქაში არ ჩააგე, ბედს არ დანებდი, შენ უამრავი ქართველი გყავს გადარჩენილი, ომებთან ერთად სიყვარულით ტაძრებს აგებდი. გმირთა გმირი ხარ სააკაძე ღვთით მოვლენილი, შენი მამული, შენი ერი ძლიერ გიყვარდა და მომავალი თაობები გადასარჩენად გმირ წინაპრების ნაკვალევზე მხრებით მიყავდა. წმინდა გიორგიმ დაგანათლა მთავარსარდლობა და ქრისტეს რწმენით აგიძგერა მამაცი გული, შაჰის ლომებსაც შეებრძოლე ორლესულ ხანჯლით და მთელ სამყაროს დაანახე მებრძოლის სული.